Მოგესალმებით. საქართველოს ბანკის Facebook-ის გვერდი სულ მალე 1 წლის ხდება. Გვინდა თქვენთან ერთად შევაჯამო და შევაფასოთ განვლილი 1 წელი. Ამისთვის ახალ კონკურსს გთავაზობთ. Კონკურსის თანახმად თქვენ შეგიძლიათ მოგოწოდოთ იდეები თემაზე. Თუ რა კონტენტის დამატებას ისურვებთ ჩვენს გვერდზე. Გამარჯვებულები 4 კატეგორიაში გამოვლინდებიან. Ყველაზე გაბედული, ყველაზე ნათელი, ყველაზე ინტერაქტიული და ყველაზე ინოვაციური იდეა. Გამარჯვებულები როგორც ყოველთვის საუკეთესო პრიზები დასაჩუქრდებიან. Რა ტიპის წინადადებების წარდგენა შეგვიძლია კონკურსზე? Ეს შეიძლება იყოს იდეა აპლიკაციის, თემატური პოსტების სერიის, კონკურსის ან სრულიად ინოვაციური რამ. გამარჯვებულებს ბანკის წარმომადგენლებისგან შემდგარი ჟური შეარჩევს. Ამ კონკურსში თქვენ არ გჭირდებათ ხმების მოგროვება, ამ კონკურსში თქვენ გჭირდებათ იდეის წარდგენა. ბოლო ვადა 17 ოქტომბერია. Შემოიტანეთ თქვენი იდეები ბანკში. Გისურვებთ წარმატებებს.